Minda vtkva rom ai quella epoka sta nakhlavs avisi nishantvisebebi da qovltvis khdeba cidili mamebsa da shvileb shoris qovltvis ari sazogadoebashi imaze saubari rom tsinataobis akhlgazrdebi gatsilebit uketesebi iqven vidre dghevandelebi chven gvinda es davamskhriot me es ase ar mjera da albat qvela chvens monatsiles igive ganqoba aqs tumtsa akhlgazrdebs albat zalyan shchirdebat khelshetsqoba da zes dges iseti stumrebi mqabs pirdapir eterchi moqveuli romlebits namdulot uqoben khels ai am akhlgazrdebs მათ შემოქმედებას და იმას რომ ისინი თქვენს წინაშე წარსდგენ. Მე მინდა ჯერ ჩვენი სტუმრები გაგაცნოთ. ესენი არიან ალექსანდრე მესხორაძე, ექიმი, რაც მთავარია განათლებით, თუმცა ფესტივალის დამფუძნებელი და რომელი ფესტივალის ამაზე მოგვიანებით ვიტყვით, არასამთავრობო საქველმოქმედო ორგანიზაცია ლიტერატურულ შემოქმედებითი სალონის მეორე სიცოცხლე ქვია სალონს დირექტორი. აი ამ სალონის მოადგილეები ყავს დღეს პირდაპირ ეთერში ბატონი შალვა კამლაძე და ქალბატონი ნატალია შერაზადიშვილი, არ შემეშალოს, ქალბატონი ნატალია თქვენი გვარი, ასევე ირმა ქურაზბედიანი, რომელსაც ძალიან კარგად იცნობს ჩვენი საზოგადოება, პოეტი, მწერალი, ჩოხოსანი, საზოგადო მოღვაწე და საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი და პაპუნა რევიშვილი მებოლოსთვის შემოვიტოვე და საერთოდ ამბობენ, რომ ბოლოკმა ყოველთვის ტკბილი აომა, არ ანუ სუბორდინაცია დავიცავი, ბატონო პაპუნა, ახალგაზრდა ყმაწვილი, რომელიც არის ფესტივალის გამარჯვებული, თუ როგორ მიაღწია გამარჯვებას ალბათ თვითონ მოგვიყვება. ეხლა რაც შეეხება ფესტივალს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორეს სახელობის სრულიად საქართველოს საბავშვო ლიტერატურული ფესტივალი სიკეთის ხე, მე მგონი უკვე დასახელება ძალიან ბევრზე მეტყველებს, თუმცა მე ბევრი ლაპარაკი რომ არ გამომივიდეს, ალბათ ბატონ ალექსანდრე უმჯობესია თქვენ გააცნოთ ტელემაყურებელს, რას ნიშნავს სიკეთის ხე აი ამ შემთხვევაში. Რა ითვალისწინებს ფესტივალი, რა ასაკის ბავშვები მონაწილეობენ და როდის ჩამოყალიბდა? დიდი მადლობა ქალბატონო ნანა მოწვევისათვის, მოგესალმებით, მოგესალმები ტელეკომპანია რიონის მაყურებელს, მოგესალმები ჩვენ სტუმრებს. იდეა დიდი ხნის წინ დაიბადა ჩემ შორის, ქალბატონი ნატო შერაზადიშვილის შორის, აგერ ბატონი შალვა ჩვენს გვერდით იმყოფებოდა. სხვათა შორის მინდა აღნიშნო, რომ წელს ქალბატონი ირმა იყო ჟიურში, მაგრამ ის ყოველთვის გვერდით გვედგა. მე მას ჩემს დაიკოს ვუწოდებ, ყოველთვის მე პირდაპირ შემიძლია ეს განვაცხადო, იმიტომ რომ არ არსებობს რაიმე იდეა წამოჭრა და მან არ შემომთავაზოს დახმარება. პირველი ფესტივალიდან დაწყებული დღემდე ის ყოველთვის ჩემს გვერდით იყო, ისევე როგორც მაპატიეთ. მე მაყურებელს მინდა უთხრა, თქვენ ახსენეთ ნატალია და ჩემი ნატულია შერაზადიშვილი. ეს მოფერებითი სახელი არის, რა თქმა უნდა, და ამაში უკვე ყველაფერია ნათქვამი. აი, აქ დიახ, რა თქმა უნდა. აი ეს ერთი გუნდი რომ შევიკარით მუშტად, ერთ მუშტად, ასე ვთქვათ, წარმოიშვა იდეა. კონკურსები ბევრი ტარდება საქართველოში. ძალიან ბევრი. ტარდება შესანიშნავი კონკურსი, ზღვაური, ქალაქ ბათუმში, თბილისში, მერანი. არის კახეთშიც, არის სამცხე-ჯავახეთშიც, სვანეთშიც აკეთებენ რაღაცას, მაგრამ არა კოორდინებურები არიან ერთმანეთთან, არ არიან შეერთებული, არ არის სოლიდარობა, ნუ თანამშრომლობა არ ხდება. თანამშრომლობა, მაგრამ მე მინდა განსაკუთრებულად აღნიშნო ზღვაური თანამშრომლობა ამ ფესტივალთან. ჩვენი თანამშრომლობა დაარსების დღიდანვე დაიწყო. ახლა რატომ მოხდა სახელის დარქმევა სიკეთის ხე? ვიდრე ამას განმარტავდე, ნება მომეცით, მე ავხსნა, რატომ ქვია ჩვენს ლიტერატურულ სალონს მეორე სიცოცხლე. დიახ. თავიდან როცა ჩამოყალიბდა სალონი, ცოტა ისეთი, როგორ გითხრათ, მოდიოდა, ასე ვთქვათ, რეპლიკები, რატომ მეორე სიცოცხლე, მაშინ გადიოდა კინოფილმი, ესპანური სერიალი მეორე სიცოცხლე და უკავშირებდნენ რატომღაც. არა. მე არ ამგონია რომ თქვენ სერიალის დაკავშირებინათ ასეთ სერიოზულ. არა, არავითარი დაკავშირება არ მომხდარა მით უმეტეს სერიალთან. ძალიან შორს არის, ხო, აი ქალბატონი ნატო და მეთანხმება აგერ რომ ყოველი ბავშვი ნებისმიერი წარმატების დროს მოულოდნელად მაინც როცა მიაღწევს ის ამ წარმატებას, ხელმეორედ იბადება.
ჩვენ ეს ჩავდეთ აქ. Da, bavshtan ertat me mgonim shoblebi, masavlebebi da is garemotsva, romelis mis gardit aris. Tiek. Ratkma unda. Ai siqo chadebuli zustat meore sisoskhle. Sisoskhle erti aqs adamias, martmandidebulrat kristianulat chven rats ar unda visaubrot, magram meore dibadeba qoveli adamiani da mitumetes bavshi, rotsa is dit zarmadebas aghzebs. Ai tunda chven aghsenit Babunarevishvili. Babunarevishvilis bevri aseti kardi sisoskhle gaulia, bevri aseti didi zarmadeba gaulia, magram am festivalistvis ეს იყო მისი ყველაზე დიდი გამარჯვება. Მიუხედავად იმისა, რომ კიდევ უფრო დიდი გამარჯვებული გვყავს ჩვენ, რომელზეც ვისაუბრებთ ალბათ, მერე გრან პრის მფლობელი ჩვენი ნიკა პუტკარაძე, ჩვენი პაპუნა მესამე საფეხურში არის გამარჯვებული. რა შეეხება სიკეთის ხეს? დიახ. სიკეთის ხე მოხდა დარქმება ჩვენი უწმინდესის კათოლიკოს პატრიარქის მე ბატონი დავით ლაჭყეპიანი და ერეკლე საღლიანი ჟურის წევრი ვიყავით შესული პატრიარქთან, რომელმაც მოგცა ლოცვა კურთხევა, დავაფუძნეთ მივანიჭეთ სახელი მისი სახელობის მისი კურთხევით, რა თქმა უნდა დაგვინიშნა მოძღვარი მამანუგზარი, რომელიც დღესდღეობით ტელეკომპანია ცულოვნების დირექტორის მოადგილე არის, თქვენ კარგად იცით და სიკეთის ხე. მე მგონი განმარტება არ ჭირდება ამ სახელს, რატომ ქვია სიკეთის ხე? თავად Omar Petrațel ძალიან კარგად გამარტა ის იმ დღეს სპოტაშორის. Რა შეეხება ფესტივალის სისტემას? როგორ ხდება, რა სახში ხდება და რაგვარად დაჯილდოება თუ ასე შემდეგ ყველაფერი. Როგორც არის საჯარო სკოლებში, ჩვენ შეთანხმებისამებ, რა თქმა უნდა, გავაკეთეთ ასე, რომ კონკურსი ჩატარებულიყო ფესტივალის მასშტაბით ყოველ საფეხურს შორის. Არ შეიძლება პირველ კლასელი მე-12 კლასერს, მოდი მაპატიეთ ბრწყალებში ჩავსვამ, შეაჯიბრო. დიახ. ანუ პირველ კლასელი, მეორე, მესამე კლასელი, რასაც ლექს დაწერს, იმას თავი შეფასება, მას თავის შეფასება სჭირდება. მე-11 მე-12 კლასელი ცოტა სხვა დონეზე წერს ლექს. ამიტომ ჩვენც იგივე გავაკეთეთ, რაც არის პირველი საფეხური, მეორე საფეხური და მესამე საფეხური სკოლებში. პირველი საფეხური მოიცავს პირველ მე-6 კლასებს, მეორე საფეხური მოიცავს მე-7 მე-9 კლასებს და მესამე საფეხური მოიცავს მე-10, მე-11, მე-12 კლასებს. კონკურსი მიდიოდა ორი მიმართულებით. Poeziaში სამივე საფეხურში და პროზაში სამივე საფეხურში. Დიახ. ბატონ ალექსანდრე, უნდა შეგაცხადოთ, როგორც მეუბნებიან მაყურებელია უკვე ხაზზე. მოდით მოусმინოთ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. აი, საფეხუროთ ჩემს ვერ მოახერხე რომ ჩამოვსულიყავი ამ კონკურსზე, მაგრამ კიდე ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა გამოთქვა. Cineatel ჩატარებული კონკურსის გამო. Სარწმუნებული ვარ, წლევანდელი კიდევ უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ფინანსების ის იმდენად პომპეზური იყო, იმდენად გრანდიოზული იყო, რომ არ შეიძლება ამ პიროვნებას, სამწუხაროდ მე თქვენ არ გიცნობთ პირადად, მაგრამ არ დაუფასდეთ ეს დიდი შრომა და ეს დიდი ღვაწლი. Იმიტომ რომ იქ არა მარტო ლიტერატურული, არამედ ჩადებული იყო თეატრალური რობად ბავშვების. საოცრად ჩანდა ყველაფერი და ნამდვილად ძალიან დასაფასებელი იყო ეს. აი, მე მინდა გკითხოთ, არ ვიცი ეს პიროვნება რეალურად სად მოღვაწეობს სამწუხაროდ, ეხლა ჩავწერ, აი ვიცანი შარშანდელიდან ეს პიროვნება და ეს აქტი რაიმე თეატრში არ ასაკეთებს ეს პიროვნება, ნამდვილად აი არის რომელიც ხალხს ნამდვილად იწდება და ძალიან მინდა რეალურად იცოდეს კანარის რაც საქმიანობს ეს პიროვნება, რომ აი ბავშვების უფრო დაახლოება მასთან და რაც ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდე მოგახსენოთ აი ამ უდიდესი პროექტისთვის, რასაც თქვენ აკეთებს ნამდვილად პატრონობით. Ძალიან დიდი მადლობა. გაიხარით. მადლობა ზარისთვის, მე მესმის ტელემაყურებლის ემოციის, იმიტომ რომ ის რასაც თქვენ აკეთებთ, ეხება სულიერებას, რაც ასე ძალიან გვჭირდება და რისი დეფიციტით ნამდვილად არის, იმიტომ რომ თვითონაც გადართულია პოლიტიკური აი
რაც ხდება პოლიტიკაში, ამას მიაქვს ძალიან ბევრი დრო და ბავშვები, თითოეული ბავშვი იზრდება, თითქმის ყველა ოჯახი ჩართულია ამ პოლიტიკაში, გინდათ პირდაპირ მნიშვნელობით, გინდათ უნებლიეთ, ამიტომ ეს ბავშვებზეც გადმოდის და ბუნებრივია ისინი რაღაც რჩებიან გვერდით და მსგავსი ფესტივალები ძალიან უწყობს ხელს ბავშვების განათლებას და განვითარებას. მართალი ბრძანდებით. ჩვენ ახლა საუბრობდით უფრო ფესტივალის ტექნიკურ მხარეზე, თუ როგორ ხდებოდა და რა, აი ზუსტად სულიერების მხარე, აი ბავშვების შემეცნებითი მხარე, რას აძლევს ეს ფესტივალი თითოეულ მათგანს, რას აძლევს ეს ფესტივალი მათ მშობლებს, მათ პედაგოგებს, რა ინტერესი არის, ამაზე ალბათ მერე უკვე გავაგრძელებ საუბარს, მაგრამ მე მინდა ძალიან ახლა სიტყვა გადავცე ალბათო ნატოს, რომ მან ისაუბროს ამ საკითხზე და ჩვენ ჩავერთვებით. დიახ, რა თქმა უნდა ბატონ ალექსანდრე, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ პედაგოგები და ქალბატონი ნატო არის პედაგოგი. ბუნებრივია, მას აქვს ორმხრივი დატვირთვა, ერთი რომ არის აი თქვენ მოადგილე და ამ კუთხით უწევს ალბათ საკმაოდ დიდი სამუშაოების ჩატარება და მეორე მხრივ ძალიან კარგად იცნობს ბავშვებს, თუ რა სჭირდებათ მათ დღეს, რამდენად საჭიროა მათთვის აი მსგავს აქტივობებში ჩართვა, იმიტომ რომ ისინი ძირითადად არიან მიჯაჭულები სამწუხაროდ მოიტანა 21-ე საუკუნემ კომპიუტერს და ძალიან ხშირად არასწორად იყენებენ კომპიუტერს, თორემ თუკი სწორად გამოიყენებენ, ესეც მნიშვნელოვანია, მაგრამ არასწორად იყენებენ, ძალიან ბევრს დროს ხარჯავენ და აი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხებისთვის ნაკლები დრო რჩებათ. საინტერესოა, ქალბატონ ნატო, თქვენი შეფასება რამდენად მნიშვნელოვანია ჩართვა. დავაკონკრეტებდი თუ შეიძლება, ქალბატონო ნანა. ქალბატონო ნანა, ნატო, პირველივე ფესტივალიდან მოყოლებული ხომ გვერდში მედგამ, ეს ერთი მხარეა, მაგრამ იყო ჟიურის წევრიც. ქალბატონ როზა დევდარიანთან ერთად გასულ წელს 14 მყავდა ჟიურის წევრი. სხვათა შორის იყო შენიშვნა რატომ ამდენი, მაგრამ ვერ გაითვალისწინა ზოგიერთ, ანუ არ მოხდა ეს შედარება, რომ 7 იყო პროზაში, 7 იყო პოეზიაში. წელს ხო ცოტა ხო მასალა იყო, ზარმ წელს მითუმეტეს 582 ბავშვი მონაწილეობდა. დიახ, საკმაოდ დიდი მასშტაბები. ძალიან ჟიურიმ გასწია უზარმაზარი სამუშაო, ასე ვთქვათ, და ქალბატონი ნატო წელს უკვე როგორც ორგანიზატორი გასულ წელსაც იყო. აი ესე იგი იყო დაუღალავი ამ საქმეში ბატონ შალვასთან ერთად, რა თქმა უნდა, მაგაზე მე ცალკე ვისაუბრებ. კარგი, არ დავარღვიოთ ბატონ ალექსანდრე გენდერული ბალანსი და მივცეთ საშუალება ქალბატონ ნატოს, რომ ვისაუბროს ისეთ ქალბატონ ნატოს. საუბარი იყო, რომ საჯარო სკოლის პედაგოგი ვარ. დიახ, უკაცრავად ქალბატონ ნატო, აქვე უნდა შეგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ ტელემაყურებელი გველოდება, მოდით მოусმინოთ და გისმენთ. მოგესალმებით, თბილისიდან გირეკავთ. დიახ, ეს ბავშვი მონაწილეობდა ამ ფესტივალში, ამ შესანიშნავ ფესტივალში. და მიჩნეული იქნება ფესტივალის ჩეულად. მაგრამ ფოკუსებად ეს მეორეა მონაწილეობა სხვადასხვა ლიტერატურულ სხვადასხვა კონკურსებზე, მაგრამ ერთხელ რაღაცნაირად განსაკუთრებული იყო, რაღაცნაირად ისეთი ციფრო იყო. ისეთი, აი, ისეთი შემოვლება მივიღებ, მინდა რომ ადაპტირებული იყო. უნდა დაგისვა შეკითხვა ბატონო, უკაცრავად. აი, როდესაც აი ამ გამარჯვების შემდეგ თქვენი შვილი როდესაც წავიდა სკოლაში, როგორი განწყობით შეხვდნენ მას? შეიცვალა თუ არა დამოკიდებულება? მასთან დამოკიდებულება მისი თანატოლების, მასწავლებლების, გარემოცვის, სადაც მას უწევს ყოფნა. ისეთ ჩემი შვილის მიჩეული არა სხვადასხვა კონკურსებში გამარჯვებს, მაგრამ ეხლა კიდე მეუნოცეს კიდე გაუხადა რაღაცნაირად. ახლა სიამაყით ვიყავ, ისე რომ იმის კლასერმა გამოიმარჯვა კიდევ აი შეიძლება კონკურსზე. დიახ. დიდი მადლობა რომ გვეყურებთ და ისე მაყურებელი გვერთვება, როგორც მანიშნებენ, გისმენთ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ, გისმენთ. ალო, მოგესალმებით, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. მე მინდა მივესალმო ბატონ ალეკოს, ასევე თქვენს სტუმრებს. მე ტყიბულის რაიონის სოფელ სუცხვათიდან გიკავშირდებით და ჩემი შვილები ღებულობდნენ აღნიშნულ ფესტივალში მონაწილეობას, რომლებიც დაჯილდოვდნენ სხვადასხვა ნომინაციაში. ეს იყო ნინო და არჩილ კუპრაშვილები. და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ალექსანდრეს ასეთი კარგი
ღონისძიებისთვის და ყველა იმ ადამიანს, ვინც ღებულობდა მონაწილეობას აღნიშნული ფესტივალის ჩატარებაში და ჟიურის. Ughrmesi madloba, rom gvikavshirdebit, me pirada zalyan mikharia rom zalyan bevri mshobeli aris gakharebuli bavshebtan ertat da asave unda aghnishno rom didi madloba rom gvikavshirdebit sakartvelos sva sva kutkhidan chven ukve rogors tbilisidan asave regionebidan dagvirekes didi madloba. Diakh, kaluton nato. Diakh. Usholo sheheba mak am akhal gazrdebtan. Tkveber tsarmoedgent ra mkhelasi kharulia. Როცა ბავშვი აღმოაჩენ, რომ იმას რაღაცის გაკეთება შეუძლია. დაწერს მოგიტანს, არ მოგასვენებს. ეს იმდენად, აი ეს მიხარია, საოცრად მიხარია. დაუბზარებელი ვარ, ვკითხულობ. Უშუალო შეხება თქო, იმიტომ ამბობ, რომ მათ იციან, რომ ამის შემდეგ რაღაც ნაბიჯი უნდა გადადგან ჩემთან უშუალო შეხებაში. Ახლა მე ჩემ სკოლაზე ვსაუბრობ ამას და ალბათ მოგეხსენებათ, რომ ბავშვთან რომ ასე სულიერად ახლოს მიხვალ და ის გაგანდობს თავის გულის აიტუმლოს. Ის გამოამჟღავნებს იმასაც, ჰქონდა დამაგული ამდე ხანს, ხომ? Შინაგანად, ხომ? Აი ნისთვის ეს პირველი ნაბიჯი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ თქვით, ქალბატონო ნანა, მისი მშობლისათვის, რომ მისი შვილის აღმოჩენაში ჩვენ დავეხმარეთ. აღმოვაჩინეთ. აღმოვაჩინეთ და მივიყვანეთ იქამდე, რომ ცოტა საჯარო გავხატეთ. ცოტა ისე წარმოვადგინეთ მისი შემოქმედება, მათი გონების ნაყოფი. მოდი დავარქვათ ამას, ეს ნამდვილად ასეა, რომ ქალბატონებმა დამეთანხმება ალბათ, რომ აი ასეთი ბავშვების მოძიება არის აბსოლუტურად ყველაზე მნიშვნელოვანი. Da, ეს იმიტომ არის მნიშვნელოვანი კიდევ, რომ ისინი ვერ იხარჯებიან, ვერ გამოაქვთ, კი წამიკითხავს გაკვეთილზე და დიდ სიამოვნებას მომანიჭებს მეც ამხანაგებს რამდენჯერ ტაშის გრიალში დამთავრებულა ჩვენი გაკვეთილი, რომ მოიწონეს ძალიან მათ სახეებზე. Didi bednierebă შეიძლება შეამჩნიოთ ამ დროს. Ვერ წარმოიდგენთ რა ბედნიერები იყვნენ ისინი, როცა ფესტივალზე პატარა გოგონა დამდევდა კახეთიდან, იყო ჩამოსული და მეუბნებოდა: იცით, იცით, ნატო მასწავლებელო, იცით, მე ამ წუთში დავწერე ლექსი და წავიკითხავ რა და მე დავყვავე, მოვეფერე და ვუთხარი, მოდი დღეს წავიკითხოთ მხოლოდ ეს ლექსები, რომელიც კონკურსისთვის არის გათვალისწინებული. Მე სადღაც ხო გოგონა მაეს და სადღაც გული დამწყდა, მე ხომ არ უნდა მიმეცა უფლება რომ წაიკითხა. ისეთი მიამიტები არიან, ისეთი ლამაზები არიან, მაგრამ შეუძლებელია გონებაში, როცა ლექსი ტრიალებს, შეუძლებელია როცა გონებაში პროზაული ნაწარმოები იქმნება, ყალიბდება, რომ მათი გონება არ იყოს დახვეწილი, ლამაზი, ფაქისი და ასე ფაქის მიდგომას მოითხოვს ყველა მათგანი ჩვენგან და მე ბედნიერი ვარ. ქალბატონ ნატო, თქვენ ხართ პედაგოგი ქართული ენისა და ლიტერატურის. ბავშვები საერთოდ ამ ბოლო პერიოდში კი არიან ცელქები, მაგრამ გამომჟღავნება თავიანთი უნარების სამწუხაროდ ძალიან უჭირთ. გჭირდებათ თუ არა ძალისხმევა თქვენ და საინტერესო ალბათ კომუნიკაცია გაქვთ თქვა სხვა პედაგოგებთან, ძალისხმევა იმისა, რომ აღმოჩენა გა აკეთოთ. იმიტომ რომ შეიძლება ისე ჩაიაროს ამ ყველაფერმა, თუ რაღაც აი რაღაც არ რაღაცით არ გამოარჩიეთ ეს ბავშვები, რომ ვერც კი მიხვდეს თვითონ ბავშვიც და მშობელიც, რომ მას ეს ნიჭი ოდესღაც გააჩნდა. Და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ შემი აზრით პირველ შეფასებას, როგორ მიიღებთ მისგან პირველ ემოციას და როგორ შეუფასებთ, იმიტომ რომ ეს პირველი ემოცია მისთვის არ უნდა იყოს ალბათ მტკივნეული, ხო? რა თქმა უნდა. შეიძლება საერთოდ დაანებოს. აი ძალიან ქალბატონო ნანა, სწორად დაანებ თქვენ ახლა. Ჩვენ კრიტერიუმებიც კი აქვთ მკაცრად. ჯერ კრიტერიუმებზე საუბარი, ქალბატონი ირმა დამეთანხმება, რომ პოეტს ვერ უკარნახებ, როგორ გამოხატოს თავისი გრძნობა, ხომ? Და ამიტომ ჩვენ თუნდაც შეცდომა ყოფილიყო იქ, ხომ, ამას დიდი ყურადღება ამაზე არ გავამახვილეთ, იმიტომ რომ მოდი ის გაიხსნას ბოლომდე და თუ კი მისთვის იქნება ცხოვრების, აი გაიხდეს რომ ნაბიჯები კიდევ გადადგას, კიდევ და შეცუროს ამ უკიდეგანო ზღვაში, მაშინ ის მიხვდება, რომ
saduna daihvezos da chven ar vushlit khels gveubnebian rom gvekitkhebian kholme rom kriteriumebi gaakt aba rogor unda gaasorot aba rogor da midgoma zalyan aris lamasi sasakha da ami tkhili zalyan geakti ak pakizi da ai ais pakizi sultan shekheba chven pakizat gamugdis ukve da kriterium shezeba asetdes uprosi asakis zalyan zalyan nu gamokvedebshi tu midis daushat konkursi magram bavshetan es ar sheizleba daushat არ შეიძლება დავუშვათ. იყო საუბარი ქალბატონო ნანა რომ აი შეცდომებზე ორთოგრაფიულზე იმას ამდე შეცდომაზე დავუშვათ გავაკეთოთ რაღაცა ქულის დაკლება. ეს არ გასწორებია. იმიტომ რომ ეს არ მოდის ხელნაწერად. ხშირად როცა აგზავნის ბავშვი ინტერნეტით დავუშვათ ფაილს ხო? იქ ხან ერთმანეთს ბოდიში უერთდება, დაშორება აღარ არის და ეს აღარ არის უკვე შემოქმედებითი შეცდომა. არა, არა, მაგაზე ჩვენ მქონდა. ჩვენ მქონდა მაგაზე სხვა. შეიძლება ინგლისურ ენაზე მოვიდა, მაგრამ არ დაუბეჭდია ბავშვის ინგლისურად, ქართულად. ამიტომ ესენი მოხსენით უკვეაფერი აბსოლუტურად და ძირითადად გასწორება, ასე ვთქვათ, შეფასებები მიმდინარეობდა აზრზე, იდეაზე, რამდენად აზროვნებს ბავშვი, რა მომავალი შეიძლება იყოს მაშინ, უკვეაფერი იყო გათვალისწინებული. მომიტევეთ, ჩემოკარგებო. ვფიქრობ უკაცრავად, ბატონ ალექსანდრე, მე ვფიქრობ, რომ ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელზე და ასევე ალბათ დამრიგებლებზე ძალიან ბევრი რამ არის დამრიგებლებზე, ჩემი სუბიექტური მოსაზრება. არ გიშენიშნა არის. ძალიან მე არ შემიძლია, არ თქვა, არ ვიცი გვიყურებენ თუ არა. რამოდენიმე რაიონის სკოლის პედაგოგი უნდა დავასახო. გვარი დასახელებით ვერა. სხვათაშორის, იმიტომ რომ მნიშვნელობაზე მოდი ცოტა შემდეგ ვილაპარაკოთ, რადგანაც ახლა საუბარ მომიტანა. ქალბატონმა ნატომ კარგად იცის, უფრო ვიყავით აქეთ ჩართული, შალვა ცოტა იქეთ უფრო ორგანიზაციულ მხარეს ხედავდათ ძალიან ინტენსიურად. ესე იგი, სარტიჭალის ქალბატონ ნატო ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი, საგარეჯოს მეოთხე სკოლა იყო წანეჯიხის რაიონის სოფელ ფახულანის, ტყიბულის რაიონის აიროდარეკა სოფელ ცუცხვათის ლილი კვეტაძე მახსოვს, ძალიან კარგი ქალბატონი, აწყებითების პედაგოგი არის და ხარაგაულის რაიონიდან გელაშვილებმა პირველ მეორეზე გავიდა, ეს ქართულის მასწავლებლებმა გააკეთეს. ეს იყო აქტიურობა ძალიან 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 მაღალი დონის. მიუხედავად იმისა, რომ ფესტივალი როცა დაიწყო, სამჯერ და ოთხჯერ მოგვიწია განაცხადების გაგზავნა სკოლებში, იმიტომ რომ დირექტორებმა არ მიაქციეს თავის დროზე ყურადღება, თუ არა უნდა ყოფილიყო უფრო მეტი კიდე. თემას ისე დაუბრუნდეთ, მაყურებელი გვერდება. ისმენთ. ისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ტელემაყურებელს მოესალმები. მე მარიამ ჯაკობია ვარ, თბილისიდან გახვალსა ვარ ამ ფესტივალის ერთ-ერთი მონაწილე. ჩემი ლექსები მქონდა გაგზავნილი ამ ფესტივალში და ჟიური შეფასების შემდეგ ნომინაციაში ლამაზი ლექსი გამარჯვებულად დაამასახელეს. და შემიძლია რა გნიშნო, რომ აი ეს დაჯილდოება, რომელიც ქუთაისში ჩატარდა, ძალიან მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული და მას ყავდა ყველაზე კომპეტენტური ჟიური და ძალიან მიხარია, რომ აი სრულიად საქართველოს საბავშვო ლიტერატურული ფესტივალი სიკეთისე თანდათან მკვიდრდება საქართველოში და მას აი ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტი ბავშვი უერთდება. ეს იმიტომ, რომ აი ეს არის ჩვენი შანსი, რომ ჩვენი თავის წარმოსაჩენად და ასევე შეძლევა შანსი, რომ ძალიან ყვიანმა გამოცდილმა და კომპეტენტურმა ჟიურიმ შეგვაფასოს. უღრმესი მადლობა მაია ჯაკობია, წარმატებებს გისურვებ და ძალიან ძალიან ბევრს იკეთეს. ჟიური ახსენა და იმას ასე უნდა მოგმართოთ, ქალბატონო იმას ვერაფერ ვერ გიწოდებთ, იმიტომ რომ შეცხვანერი ურთიერთობა გვაქვს და მომიტევებს ტელემაყურებელი. ირმა, გალაქტიონის სამშობლოში ცოტა რთული ალბათ ლექსთან შეჭიდება და ზოგადად თუნდაც პროზასთან და ასე შემდეგ. და მით უმეტეს რთულია ამ სათუთ ადამიანებთან ბავშვებიმ და მოზარდითაობამ ყავს ხედველობაში ჟიურობა, ხო? ძალიან რთულია, ალბათ რომ გამოავლინო წარმატებული, ვიღაცას გული დაწყვიტო. არ ვიცი, როგორ აფასებდით? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, ყველა იმ მონაწილეს, ვინც იმ დღეს ასეთი ემოციით ელოდა იმ დღევანდელი დღის დადგომას. იმიტომ რომ წინა ფესტივალმა არჩვენა როგორი კომპეტენტური იყო ჟიური.
და როგორ ეს ხონდა ხელმძღვანელობას ორგანიზატორებს ისე ლამაზად მოგვარებული მე არ ვიცოდი როგორც მე ისე დიდმა წერლებმა ბატონი რეზომიშველაძე ბატონი ერეკლე სარლიანი ბატონი ნიკოლოზ კურტანიძე და ბატონი თეიმურაზ ლანჩავა ომარ გვეტაძე ავთო ნიკოლეიშვილი საკმაოდ მე პირადად უგმესი მადლობელი ვარ ორგანიზატორების რომ ამ დიდი ადამიანების გვერდით მეც მიხდებოდა ამ ბავშვების ნამუშევრების შეფასება სამტრედიიდან იყო ერთი თამარა ზმაძე წერალი ჟიურში კიდე და სიმბოლურად ყოველთვის ყავს ჟიურში მამა ექვთიმე ჩივაძე როგორც სარწმუნოების მხრიდან ისე როგორც პოეტი და არც ყველაზე კარგია რომ არც ერთი საქმე კურთხევის გარეშე არ კეთდება. მერე ჟიურმა არც ერთმა არ ვიცოდით ვის რას ვასწორებთით. იყო კოდირებული, ეწერა აჭარა 415. ტრიბული ეს და ნომერი მე არ ვიცოდი ბიჭი როგორი ასაკი არ ვიცით არაფერ მე ძალიან ბევრი კონკურსები ვიცი პირადად მეც ბევრი გულისწყვეტაც გამოდის ხოლმე ხშირად რომ ხდება ეს მიკერძოებები არ არსებობს ამ კონკურს მიკერძოება არ ქონია ამაში აი ხატზე რომ სვანი ქალი ვარ და შემიძლია ხატზე დავიფიცო რომ ამ კონკურს ასეთი კომპეტენტები მართლა არასდროს და თვითონ მე მინდა აღნიშნო რომ ყველა დიდ საქმეს ყოველთვის ხარდაჭერა სჭირდება და იმ ხელა საქმე ჩაიფიქრეს ბატონმა ალეკო მესხორაძემ ქალბატონმა ნატომ და ბატონი შალვა ვინც იყვნენ ამ აი მე ჩემამდე მომიდა უკვე მოფიქრებული და გამზადებული საქმე ხო და დიდი სიამოვნებით მე პირადად პედაგოგი ვარ და ჩემ მოსწავლეებს ყოველ გაკვეთის ბოლოს ლექსით ვამთავრებ და ყოველთვის მე მივესალმები იმ აქტიურ სკოლებს. მე გამაოცა 2 წელია გრანპრი მიდის აჭარაში. შეარგო ღმერთმა ალალი იყოს. მაგრამ ქალბატონი გელათებული არის, უღმესი მადლობა რომ მუშაობს შემოქმედ ბავშვებსა. ჟიურიში მყავდა წელს ფათაშვილი. ნიკა კუტარაძემ მეორე წაიღო გრანპრი ქუთაისიდან. უკაცრავად ბატონ ალეკო. მე წუხვა რომ ქუთაისში პოეტების ქალაქში მე კიდე მეტი გამარჯვებული მინდოდა ყოლოდა. მაგრამ ეს მე ვფიქრობ რომ მაინც ქუთაისის სკოლის დირექტორების და პედაგოგების ცოტა პასიურობა გამოიწვია ეს. მე ვიცი რომ მე ვარ მოსალთა სასახლეში ჟიურის თავმჯდომარე იმ შემოქმედ ბავშვთა ოლიმპიადა ტარდება და ძალიან კარგად მუშაობენ ამ სფეროში და ვიცი რამდენი კარგი ბავშვი ყავს ქუთაის რომლების სამწუხაროდ და სკოლები იღებდნენ მონაწილეობას ქუთაისიდან ქუთაისიდან ფათაშორის სამი სკოლა ღებულობდა მონაწილეობას 19-16 განაცხადი ყველგან იყო მისული მაგრამ არ გაახმიანეს დირექტორებმა რა არის ამის მისესი საინტერესო ასიურობა არის ერთი გამარჯვებული ყავს ქუთაისის 33 სკოლა ინფორმაცია მიდის ზოგ შემთხვევაში დირექტორს ან არ აინტერესებს ბოდიში ვიხდი მე ყოველას წინაშე მაგრამ მე გული მტრია მე ამ ქალაქში ვარ ამ ქალაქში მოვაწევდა შეხება მაგ ასე თუ ისე ამ ბავშვებთან და პაპუნა მიცის ჩვენ გამარჯვებულმა რომ როგორი მხარდამჭერი ვარ იმ მოსწავლეების თუმცა მე ვიცი ძალიან ბევრი აქტიური დირექტორი, ძალიან ბევრი აქტიური დირექტორი, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი აქვს ხოლმე რა თავის სკოლა იყოს გამორჩეული. შეიძლება არა მიიღეს მონაწილეობა, მაგრამ ყველა ხო. პედაგოგებმაც უნდა იაქტიურო. არის პასიური სკოლა. არის პასიური ზოგადად ქუთაისი ახალგაზრდა სკოლა მონაწილეობდა. მოდით იმედი დავიტოვოთ რომ მომავალში არა იქნება აღჩევება. მე ვიცი რომ არის ბევრი კარგი ბავშვი, ტარდება დღესაც ჩატარდა თუ არ ვწდები რაღაც თუ ხვალარი საჯარო ბიბლიოთეკაში ახალგაზრდა პოეტი თან შეხვედრა ვიცი პაპუნა იყავი თუ არა და მე მიწეული ვიყავი სამწუხაროდ ჩემი მდგომარეობის გამო ვერ დავდივარ ყველგან და ბევრი ნიჭიერი ადამიანი ვიცი ქუთაისში და მე შევწუხდი რომ ამ ფესტივალში ვერ მონაწილეობდნენ ეს ბავშვები და რალალად ეკუთვნის აჭარას მადლობა იმ აქტიურობის და ყველა იმ შორიდან ჩამოს საგარეჯოში ხარშული თქვით რამდენი 500-მდე ბავშვი ხო 582 ბავშვი მონაწილეობდა ანუ ფაქტურად 600-მდე გამოდის ხო. სულეთ საქართველოსი ყველა კუთხიდან არ მონაწილეობდა თათუშეთში და სვანეთი მარტო. ძალიან ძალიან ყველა კუთხიდან იყო ქალბატონო ინტერესებაზე. ქალბატონო ირმა, ესე იგი რა მინდა რომ გითხოთ, რა აღმოაჩინეთ? ნაწარმოებებში რა იგრძნობოდა, რაზე წერენ ეს ბავშვები ძირითადად?
ბავშვებს აწუხებთ დღევანდელობა პირველ რიგში. მე ამ წუთში გავა. აი რა, დღევანდელობა ძალიან ბევრი რამ არის. მაცხოვრები, ბოდიში, ბევრს ქონდა ეს თემა. სიკეთის დეფიციტი. აი ბავშვობის დაკარგული ბავშვობა. დაკარგული ბავშვობა, ეს ყველგან გურია, ყველგან აბსოლუტურად. უდედოდ გაგიდით, მე ეს ჩემ ლექსშიც ვარ. შობელ ცოცხალი ბავშვობელი ბავშვი. წერენ იმ დედებზე, მშობლებზე, რომლებიც ყავთ, მაგრამ როგორ ენატრება ბავშვს მისი დედა და არაფერი არ უნდა ახლაც მაჟრიალებს ტანში, ის დედა უნდა, არც მისი ნაყიდი სახლი უნდა. მე რომ ოფლი, ესა სიცხე მაქვს, ერთი ლექსი მაგა გამას, სიცხე მაქვს დედა და მე არც წამალი არ მიშველი, შენი დაფარებული საბანი მიყარო. ანუ არ, კარგი, რა, ამას ამ ემოციას ბავშვს ხო ვერასოდეს ვერაფერი ვერ შეუცვლის. და ბავშვი წერს და კიდევ კარგი რო წერს და ამ მის ემოციას ვერს გადმოდის პროცესზე. და ამიტომაც არის. მე რამოდენა საშუალება უნდა ჩაგეჭრათ, რამოდენა საშუალება რომ მის გულში არ ხდება იქ ამის დატევა, იმიტომ რომ პატარა გული ამას ნამდვილად ვერ აიტანს. აღნიშნეს კაბადონანა ჩვენმა მართლა კომპეტენტურმა ჟიურმა ერეკლე ამობდა საბლიან. აი ბავშურად დიდი ლექსები. ნამდვილად. წინაწლებში ჩვენ მქონდა დეფიციტი, ცოტა დიდობენ ბავშვები. წელს არ იყო ისე. ბავშვი წედა ბავშურად, მაგრამ ბავშვი რა იყო? ბავშვობა ნამდვილად ასაკთან შედარებით, აი ეს იყო საწესო. მე კარგი, ეს კიდე რაღაცაზე მეტყველებს. ცოტა აღმოჩენებები რაღაც იგზნეს ბავშვებს. როგორც ჟიურის წევრი და ყველა აქვს აბსოლუტურად ნაწარმოები წაკითხული ქალბატონებმა აუცილებლად მინდა დავამატო რომ აი მე და ნატომასავლებელი როცა ვიჯექით და ვაჯამებდით უკვე რომ უმაღლესი ქულით უნდა გასულიყო პირველ ადგილზე, მერე მომდევნო მეორე ადგილზე და რამოდენიმე დაემთხვა 31 ქულიანი და ჯდა 5 მაგალითად 5 ვეს მივეცით რა ლამაზი ლექს არ შეიძლებოდა იქედან ვიღაცის გამოყოფა ანუ რო გქონდა გადაწყვეტილი რომ უნდა ყოფილიყო 15 ნომინაცია გამოგვივიდა 32 ნომინაცია უკვე ერთიანობაში ამისთვის მადლობა ადგილობრივ თვითმმართველობას მერიას და კულტურისა და ძეგლთაცვლის სამინისტროს რომ მოგვაწოდა წიგნები ბავშვებისთვის რომ გადაგვეცა საჩუქრად სპონსორებს აუცილებლად ვიტყვით ალბათ აუცილებლად ვთქვა იმიტომ რომ გრამბელი დაინტერესებს რა მინდოდა იცი რომ მეთქვა ქალბატონანა დამეთანხმება ერმას მეთქი ნატომასავლებელი აგერ არის 30 ქულიანს რაღა უკვე მეთქი და წრემლი მომდიოდა ისიც მომწონდა იმასაც მინდოდა რაღაცა აეღო რა გვექნა იმიტომ რომ ყველა კარგი იყო აბსოლუტურად არა გამორჩეული იყო გამორჩეული იყო სულ აი გული მწყდებოდა რომ ვიღაც მჩებოდა პრიზის გარეშე. წარმოიფავეთ რა ეს. გასაგებია. შალვა მინდა ჩაერთოს ძალიან აქტიური ახალგაზრდა და სხვა სხვა შემოქმედებითი ღონისძიებების ავტორი თან ავტორი და ასე შემდეგ, რომელსაც თანამშრომლობთ საკმაოდ აქტიურად ტელევიზია მაქვს ხელობაში, ტელეკომპანია რიონი. აი თქვენ რა კუთხით იყავით ჩართული? მოგესალმებით ქალბატონ ნანა, მივესალმები ასევე ტელემაყურებელს და რა თქმა უნდა, მე უნდა ვიყო ობიექტური და ტელეკომპანია რიონს რა თქმა უნდა მადლობა უნდა გადავხადო იმ საინტერესო ღონისძიებების, საინტერესო გაშიფების კუთხით. რაც შეეხება ჩემს ჩართულობას აღნიშნულ ფესტივალში, მე რა თქმა უნდა მადლობა უნდა გადავხადო ბატონ ალექსანდრეს, ქალბატონ ნატალიას, რომ გადაწყვეტეს, რომ მეც თანამონაწილედ ყოფილიყავი ამ ფესტივალში. რა თქმა უნდა, ამ ფესტივალის გამარჯვებას უკვე ხას უსვამს ის უკვე ხუთეული ზარი, რომელიც მივიღეთ საქართველოს სხვადასხვა დედაქალაქიდან და იმერეთის სხვადასხვა რაიონებიდან. ასევე ის ერთ-ერთი გამარჯვებული გოგონა, რომელიც დედაქალაქიდან დაგვიკავშირდა, ხო? და მე რატომ მივესალმები, რომ ეს არის ყველაზე წრფელი ლიტერატურული ფესტივალი სრულიად საქართველოს მასშტაბით. რომელიც კომპეტენტური ჟიურიდან გამომდინარე ნიჭიერ ახალგაზრდებს უხსნის გზას და აძლევს შემოქმედებითი პოტენციალის სწრაფსა და განვითარების საშუალებას. უნდა შეგაწყვეტინოთ რეკლამაზე გვიწევს გასვლა რამდენიმე წუთში კვლავ დაპირ ეთერში დაბრუნდებით დარჩით ჩვენთან ერთად. ჩვენ კვლავ დაპირ ეთერში ვართ და შალვა თქვენ საუბრობთ თქვენ ჩართულობაზე ამ ფესტივალში. დიახ, ანუ გავაგრძელებ თემას, რომ ჩვენ ვეცადეთ რაც შეიძლება მასშტაბური ყოფილიყო, იმ ხერხზე მოგესალმებ, რომ მოგეხსენებათ. ის რაოდენობა, რომელიც ფესტივალში ბავშვები მონაწილეობდნენ და ის მართლაც რაოდენობრივი სხვადასხვა საპრიზო ადგილები, ასევე სხვადასხვა ნომინაციები
მოგეხსენებათ ეს ბავშვები მოწვეული იყვნენ ქუთაისში და მათთვის აუცილებლად გარდა იმ საპატიო სიგელებისა უნდა გადაგვეცა სამახსოვრო იქნებოდა ეს სხვადასხვა ლიტერატურა თუ სხვადასხვა ფასიანი სამახსოვრო საჩუქრები. ამ მხრივ მართლაც ბატონმა ალექსანდრემ აღნიშნა რომ მხარდაჭერა იყო კულტურის სამინისტროსთან ასევე ჩვენ თანამონაწილეობისათვის მიმართეთ ქუთაისის მერიას, კერძოდ კულტურის სამსახურმა ქალბატონმა ელისო ფაროსანიძემ, რომელიც ესწრებოდა ასევე ღონისძიებას. Ხალხ ქუთაისის მერიის სახელით გამოიყო ლიტერატურა და თითოეულ მონაწილეს ასევე ჟიურის წევრებს გადაეცათ ლიტერატურა და როგორც მერიის აღნიშნული სამსახურისაგან ვიცით ჩვენ რომ მიმდინარე წელს თუ არა მომავალ წელს მაინც იქნება უცნობ მეტი ფინანსური მხარდაჭერა პროექტის მიმართ. მოგეხსენებათ დღეს თითოეული ხარისხიანი ღონისძიება აუცილებლად მიდის სახსრებთან, ფინანსებთან და სწორედ ამისათვის არის საჭირო იმისათვის რომ ფესტივალი იყოს ძლიერი, მასშტაბური და მე სხვათა შორის იმასაც ვამბობდი რომ ოდესაც საუკუნის წინ ქუთაის ეგრეთ წინ მატანო ლიანდაგმა აუარა და ამით თითქოს ქუთაისელი ინტელიგენცია და საზოგადოება ჩავარდა საგონებელში, შემდეგ ჩვენ მივხვდით იმას რომ თურმე ეს ფაქტი ანუ მეტი წარმატების მომტანი აღმოჩნდა ქუთაისისთვის. არა, ამას არ გულისხმობ. პირიქით, უფრო ქუთაისისთვის მეტი წარმატების მომტანი აღმოჩნდა, რადგან უფრო, ასე ვთქვათ, მასშტაბური მეტი შემოქმედებითი გახდა ქუთაისი. და ანუ რატომ ახსენე ეს ფაქტი დღეს პარალელის გავლება შეიძლება ჩვენ წუხვათ რომ ავტობანმა აუარა ქუთაის, მაგრამ მოდით და ეს გამოვიყენოთ ისევ ჩვენ დასასარგებლოდ. მივიღოთ ამით მეტად ეკოლოგიური, სუფთა ქალაქი, მწვანე ქალაქი, ქუთაისი გახდეს ფესტივალების, კულტურის, ახალგაზრდობისა და სპორტის განვითარების დედაქალაქი და მე ვფიქრობ, რომ ამით ქუთაის პოტენციალი მეტად აღმაღლდება და ქუთაისი დაიბრუნებს იმძლოდიდებას და სწორედ სად თუ არა ქუთაისში უნდა ფრიალებდეს ყველაზე წრფელი, სრულიად საქართველოს საბავშვო ლიტერატურული ფესტივალის ადმინისტრაციაში. დიდი მადლობა. პაპუნა, ერთ-ერთი მონაწილე ფესტივალისა, თუმცა გასულ წლებში, ხო, მე როგორც ვიცი, და სხვა ასაკში იყავი მაშინ, ხო, როდესაც გასულ წლებში მეორე ადგილზე იყო. აი, რა განცდა ჰქონდა, როდესაც გადაწყვიტე ამ ფესტივალში მონაწილეობის მიღება და შემდეგ უკვე როგორც გამარჯვებულმა რა მიიღე ფესტივალზე? პირველ რიგში მოგესალმებით. საერთოდ ფესტივალები არის იმისათვის, რომ ახალგაზრდა, ვინც რაღაც ლიტერატურის რომელიმე ან თუნდაც ხელოვნების რომელიმე დარგში მოღვაწეობს, მიიღოს შენიშვნები მის ნაწარმოებებზე, გაიზარდოს და განვითარდეს. ჩემი აზრით, ეს არის ამ ფესტივალების ყველაზე და კარგი საუკეთესო მხარე. ხოლო ჩემთვის აი შეგრძნება იყო ისეთი, რომ ყოველ ფესტივალზე, როდესაც მე ვიღებ მონაწილეობას, ველოდები მაქსიმუმს. ველოდები მაქსიმუმს რა კუთხით? მივიღო ყველაზე მეტი კრიტიკა. მივიღო ის, რაც რეალურად მჭირდება მე და არა მინდა მოვისმინო, რაც საზოგადოებიდან მოდის. აი ეს არის ფესტივალებიდან. აქ მე სიკეთისხეში მინდა აღნიშნო ის კომპეტენტური და ძლიერი ჟიურის მხარე და დადებითი მხარე სხვა ფესტივალებიდან განსხვავებით, იმიტომ რომ რეალურად მოდიოდა ზუსტად ის შეფასებები, რაც ჭირდებოდათ ბავშვებს შემდგომი ნაბიჯებისთვის და არა იმისთვის, სტიმული დაეკარგათ და ან თუნდაც დარჩენილიყვნენ იმ ეტაპზე. ეს ადამიანები, ვინც ჟიურის წევრებს შეადგენდნენ, მე პირადად მომცეს ახლისკენ გადასადგმელი ნაბიჯების სწორი რაკურსი, რათა მე დავინახო ჩემ თავში ის, რაც ჭირდება უკვე საზოგადოებას და მე ვიაზროვნო სულ სხვა თვალით. მე შევქნა რაღაც ახალი, რაღაც ღირებული და არ მიბაძო სხვას. ანუ მე ვიქცი ადამიანად, რომელიც ერთგვარად მოემსახურება უკვე პოეზიას. ხარშე, არავის არ გამორჩეულიყო ეს ბოდიში პაპუნ. ყველა აი აწევანდელი აი შესამოწმებელი ნამუშევრები არ გავდა ერთმანეთს. აბსოლუტურად. ხო, შეიძლება თემატურად რაღაცა იყო ბავშვებს შორის, ბავშვს რაც აწუხებს ეს საერთო პრობლემა, იმდენად საკუთრად მისთვის ქონდა ინდივიდუალიზმი. აი არავის არ გავდა და ამით გამოირჩეოდა კიდევ ბევრი რამე და ნელ-ნელ ამე ვიცი რომ ეს ფესტივალი გავაწლები და ისტორიას დარჩება როგორც ერთ-ერთი საამაყო ფურცელი. ესე იგი ახალგაზრდები ასეთი კომპეტენტები ახალგაზრდები ეჩვევიან დამოუკიდებლობას, ფაქტია ხო, თემატიკიდან გამომდინარე. პაპუნა, მაშინ მე აიღე მეორე ადგილი, ხო? პირველ ფესტივალზე რა შეასრულე, ანუ რა წარადგინე ჟიურის წინაშე?
პირველ ფესტივალზე როგორც ყოველთვის მე პოეზიაში ვარ ასე თუ ისე მაინც და ჩემი ლექსები იყო ისევ გაგზავნილი, ხოლო შემდგომი ფესტივალი როდესაც ჩატარდა, მე პირველი ფესტივალიდან დარჩენილი შთაბეჭდილებით მქონდა სურვილი რომ ისე მიმეღო ამ მონაწილეობა ამ ფესტივალში, რადგან მე 12 კლასში ვიყავი და ჯერ კიდე მქონდა უფლება რომ ჩემი ლექსები კომპეტენტურ ჟიურს კიდევ ერთხელ გაესწორებინა. და ნავიც მე მართლა არ ველოდი, ჩემთვის იყო ძალიან დიდი სიხარული, როდესაც მე ჩემს საფეხურზე ვიყავ პირველ ადგილოსანი და ყველაზე დიდი სიხარული იყო ის, როდესაც ჟიურის წევრებმა დადებითად შემაფასეს. შეიძლება ზოგიერთმა მოის როცა უსმის მაგალითად ერეკლეს აღლიანს ან ქალბატონ ირმას და მის შეფასებებს რაღაც ოდნავ დადებითი მხარისკენ, თუნდაც ლექსებისკენ, აი რაღაცა იმ ეტაპზე გაჩერდეს, რა ეტაპზედაც თვითკმაყოფილებას მიეცემ ადამიანი, მაგრამ ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი სტიმული. მე აი უნდა გადავდგა კიდევ ერთხელ ვამბობ იმას რომ ეს შეფასებები არის სტიმული იმისათვის რათა განვითარდე და რათა მეტი იკითხო რომ დაიხვეწო. მაგრამ ერთი არ კიდე ქალბატონანა პირველი ადგილიც აიღო და სპეციალური პრიზიც მიიღო. ბატონი მერაპიცარიძე არის, მადლობის ღირსი, ნამდვილად ძალიან დიდი მხარდამჭერი, ალბათ ცალკე წარნიშნავენ. მაგრამ ისე გამიხარდა რომ ქუთაის დარჩა ის სპეციალური პრიზი და ჩვენმა პარტნამ ნამდვილად. საინტერესო რა სპეციალური პრიზი არის. საუბარი აუცილებლად მოგცემთ ისევ საშუალებას რომ ისაუბროთ ტელემაყურებელი გვერდება. გისმენთ. მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა. უღმესი მადლობა მინდა გადაუხადო ამ კონკურსის ორგანიზატორებს. ჩემი მოსწავლეები მონაწილეობდნენ ამ კონკურსში. ჩემი ბავშვები ბევრ კონკურსში მონაწილეობა მიუღია, ჩემ მოსწავლეებს ბევრგან გაუმარჯვიათ, მაგრამ ეს სულსა იყო. ეს იყო მართალი, ეს იყო ნამდვილი. ეს იყო ძალიან კარგი. საიდან გვიკავშირდებით, ქალბატონო? მადლობა მინდა გადაუხადო ალექსანდრე მესხორაძეს. ტიბულის რაიონის სოფელ სუცხვათის საჯარო სკოლის პედაგოგი ლილი გვენელა. დიდი მადლობა ქალბატონო ლილი, წარმატებები თქვენ და თქვენს მოსწავლეებს და ისევ ზარია პირდაპირ ეთერში. გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ ქალბატონო. მოგესალმებით ქალბატონო ნანა, მინდა აღნიშნო რომ თქვენ გადაცემას ყოველთვის დიდი სიამოვნებით უსმენ ხოლმე და მივესალმებით. დიდი მადლობა. დიახ. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ ადამიანებს. ფესტივალს ქვია სიკეთის ხე და სამაღლები თქვი რომ ეხლა თქვენ სტუდიაში ყავთ ამ ხის ფესვები ნამდვილად, იმიტომ რომ ისინი თან ჩემი მეგობრებიც არიან ყველანი და შემიძლია ვთქვა რომ უდიდეს საქმეს აკეთებენ და რაც მთავარია მათ ამოძრავეს მხოლოდ და მხოლოდ პატრიოტული მისია. ეს ყველაზე დიდი რამ არის და ამისათვის ძალიან ძალიან დიდი მადლობა რომ ამ ბავშვებს საშუალება მისცეთ. ლისეს მათ რომ გამოემთხოვნებინა თავიანთი ნიჭი, უნარი და ფართლასპარეზზე გაუღეს მათ ეს ქცევა და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. თვითეო. ძალიან დიდი მადლობა. რაც მთავარია კიდე აუცილებლად უნდა ვთქვა რომ მათთვის მიზეზი არ არსებობს. არც ავადმყოფობა, არც სხვა მიზეზი, ისინი ემსახურებიან პირნათლად ამ საქმეს და უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასეთი კეთილი სიტყვებისთვის. უღრმესი მადლობა. წარმატებებს ვუსურებ. წარმატებებს. ასევე თქვენ წარმატებები, დიდი მადლობა ზარისთვის. პაპუნა, მე წინასწარ არანაირ შეთანხმება ვქონია ალბათ თითოეული მათგანი დამეთანხმებით. თუ კი დაუშვათ გაქვს სურვილი რომ წაუკითხო ტელემაყურებას ის რამ რაც გაუზიარე თავის ძროზე ჟიურის. სიამოვნებით მოგისმენთ. სამწუხარო დისლექსი რომელიც კონკურსში მქონდა გაგზავნილი და რომელმაც ესე ვთქვა ჯიურის სიმპათია დაიმსახურა, ეს ლექსი ზეპირად არ მახსოვს, თუმცა სხვა შემოგთავაზე. სიამოვნებით მოგისმენთ. უკეთესი კიდე რომ კიდე გაგზავნილა. არა, ძალიან კარგი პოეტია. მოგისმენთ. ფოთოლცვენას აგროვებდი თვალებით. სივრცეს კვეთდა. მიაფრენდა ორბიტანს. გიყურებდი სულის ფერთალებით. დედამიწა არის სული და ორბიტას. სივრცე იყო ახლა ბარიკადის და გზამოგავდა გადახვეულ ორიგამს. ნაბიჯები ისე გაუკადრისდა რომ სამყარო არის ცვლიდა ორბიტას. ქუჩას ქარი აერია წვეტილთან. ერთად შევხვდით მიაფრენდა ორბი ტანს. დედამიწა ღერძი გამოიცვალა. შენი მუცლით გადის ცხრათვის ორბიტას.
Ovațiebi, nandulat, ძალიან დიდი უღრმესი მადლობა. Ნუ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ასეთი ახალგაზრდები ყავს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. Სპონსორების შესახებ, რამოდენიმე ჯერ შემახსენეთ და სიამოვნებით დაგითმობთ. Აუცილებლად, აუცილებლად მინდა აღნიშნო გასული ფესტივალი. Როდესაც იყო შეპირებები, იყო რაღაც ბევრმა შეასრულა თავისი და პირველმა ფესტივალმა არ მერიდება ტერემაყურებლის და მე თაქმებიან თანაორგანიზატორები ქალბატონო იმას რომ ძალიან დიდი ვალი დაგვიტოვა პირველმა ფესტივალმა და დღემდე ვიხდით ამ ვალს. ეს არის სრული სიმართლე, მაგრამ წელს ფესტივალმა თავის საქმე გააკეთა. ყოველნაირად ჩვენ მას ამოვნეთ იმ ბავშვებს მათ მივეცით ის რაც საჭირო იყო. Îmi prezit, îmi siamune pe trațganii ca de samnul și prezidat, din Madloba, Pirul Lixi. Compania Avers, românii se copie general sponsori, am festivalis, tavari sponsori, ce am tupit, ase tavar pe tu profesorat, anu, Avers și șemde, Pirul Lixi. Mi-ar Mi-ar Restoranul ședeului, s-a dat să-și ceatarda. Nu credeva din salon. Culturii s-a ministrat, dar nici un conda, mitite barom, ipo, dar echili, da, upasot cu azile de îndarbas, mai ești asete intimuri, sper eu, am jobineta, ase gembriela, ta, ta, ceatare, bulu, cum am gonit, da, metahmeba, pa el așa. Ariana, da, mi-a nevoie să-i transgordit, vi se znam, pe la sus. Scutai si dan, magnatul am pe el, ze patara da, ajutova, da, ipo, culturii s-a ministrat, da, guide, da, guide, da, guide, Patoni Kahagi Urgaze, David Kagueti, Patoni Temurzizi Guri, David Kagueti, Mirab Kvicarice, Romel Matsiu, Kveta Sandesa, Saulotoruda, specialuri prezidat, Romelic Darčenila, Kupajna Kasnišnja, se specialuri prezidat. Romelic Babuna, me fikro pro, Albert Sakmaut, Albert Kera, Ukoda, Diahes Dada, Stura, Tavisi. Are ce eu le privilec, Citrom, n-am dulat, am să curebulat Miro, Raiko e specialuri prezidat. Arvici, dragul Snelli, Babuna Miro, da, Ეს ამაზე უკეთესი პრიზი რა უნდა მიიღოს ქრისტიანმა ბიბლია თურქაზი ბიბლია ძალიან ლამაზი შეფუთვით ყველაფრით თავარია რომ ეს პრიზი დარჩა ქუთაის ფატაშორის ბატონმა მერაპად ყავ ფიქრობდი ბათუმში წასულიყო მოეწონა ძალიან ქარელის რაიონის სოფელი ტკოცადან ბატონ დავით ჯუბიძე იყო მეცხრე კლასელი ფატაშორის თუ დარჩენილიყო ქუთაისში მაგრამ აბუნა რომ ლექსი წაიკითხა მერაბმა ერთსულოვნად გადაწყვიტა რომ ვეზი ჩება ქუთაისში. მე დარწმუნდა ამაღად. Ბატონი მერაბი რომ ქუთაისში რჩებოდა. ამავდროულად მინდა დღეს რომ ასეთი კარგი ახალგაზრდა არის ჩვენს გვერდით. აუცილებლად სპონსორობაზე არ ვამბობ მხარდაჭერისათვის. მე ამ ტელეეკრანიდან მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ლიტერატურულ შემოქმედებით კლუბს, ნორჩემოქმედთა კლუბს ხვავს. ქალბატონი ბელა ქერბურიას დამადობით. ასე ვიტყვი ნამდვილად, რომელიც ყოველნაირად გვერდში გვედგა ჩვენ. Festivalist dar se vede. Ai xalat baton Alexandre, s-a interesat albat talent pentru a-mi anegui pura bune brive, s-o gai sa xazarepse. Samu ma lotra sa pirept. Da, vis შეუძლია მონაწილეობის მიღება. Ისევ თუ შეიძლება ასაკი განსაზღვროთ, ალბათ რეგიონები ჩაერთვებიან ხომ? Საინტერესოა რა, რა ახლა? Როდის ველოდებით მომავალ კონკურსს? Სპარტაშორის უნდა აღნიშნო ფესტივალის მიმდინარეობის ასახვიშტა ქალბატონ მანატომიც ის ძალიან კარგად, რომ წელს ფესტივალში მონაწილეობდა ერთი აფხაზი და ორი ოსი ბავშვი. Ჩვენ ვერ მოახერხეთ ნაწარმოებების თარგმნა. Დროის შეზღუდულობის გამო, იმიტომ რომ საზღვარგარეთ და მივეცით საშუალება საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენს თვისტომებს, ქართველებს, რომლებიც ცხოვრობენ დაუშვათო საბერძნეთში, იტალიაში, იქეთ იყო ასეთი ნაწარმოებებიც. Იყო ფერეიდანიდან ერთი ძალიან კარგი მოთხრობა, იყო ლაზეთიდან ორი მოთხრობა, რომელთათვისაც
კულტურის სამინისტრომ სპეციალური წიგნები გამოგვიყოდა, ჩვენ ალბათ მივაწოდებთ მას, ამაში ალბათ ფილაკებურია დაგვეხმარება, ესე მას უპროლაზეთთან და იქეთ ართვითთან და ასე შემდეგ კონტაქტი აქვს და ამიტომ დავარქვით ჩვენ ამ ფესტივალს სრულიად საქართველოსში. ჩვენ ვაძლევთ ყველას უფლებას წელს ფესტივალში მონაწილეობდა ერთი სომეხი, ერთი ბერძენი, იყო რუსულენოვანი ლექსი. ჩვენ საქართველოში მცხოვრებ ეროვნულ უმცირესობებსაც ვაძლევთ საშუალებას, რომ მიიღოს სრულიად საქართველო არ არის მხოლოდ ქართველებზე გათვალისწინებული. ყველა საქართველოს მოქალაქეზე არის გათვალისწინებული. გაიცადეთ, ანუ ეს იყო 2014 წლის ფესტივალის დაჯილდოების ცერემონიალი, რომელიც გადმოვიდა 2015 წლის იანვარში. ასევე მოხდება წელსაც. თებერვლის ბოლო რიცხვებიდან, ალბათ 20-25 რიცხვიდან, განათლების სამინისტრო, მე დიდი მადლობა მინდა აუცილებლად ქალბატონ თამარ სანიკიძეს მოვყადო, ნინო კვიტაიშვილს, რომელმაც ყველა სკოლაში დაავრცელა ინფორმაცია ფესტივალის შესახებ, რომ ტარდებოდა და განაცხადი, ასე ვთქვათ, იგივე გაკეთდება წელსაც მათგან და ყველას აბსოლუტურად სკოლის მოსწავლეს მხოლოდ და მხოლოდ. აი ახლა პაპუნას მაგალითზე, ბევრი იყო ასეთი წელს ფესტივალში მონაწილე, როდესაც მათ ნაწარმოებები გამოგზავნეს, ისინი იყვნენ მე-12 კლასში, მაგრამ დაჯილდოების დროს უკვე პირველი კურსის სტუდენტები არიან. მათ ჰქონდათ მონაწილეობის უკვე, იმიტომ რომ ის ხომ მანამდე იყო დაწერილი ლექსი. ამიტომ ამაზე ნურავენ შეგვედავება. წელსაც იგივე განმეორდება აუცილებლად და ეს ყოველთვის იქნება ჩვენი უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის სახელობის და წელს ჩვენ იმედი გვაქვს ბატონი ერეკლე, თქვენ იცით რომ ჩვენი უწმინდესის მოადგილეა ეროვნულ საკითხებში, ჩოხოსანთა წინამძღვარი და წელს უკვე საპატრიარქო აწესებს გრამპრის. წელს გრამპრი დააწესა ჩემი პატრიარქი ბატონმა ნიკოლოზ კურტანიძემ და გადასცა მან პირადად. საკმაოდ საინტერესო პრიზები ელოდებათ და ვფიქრობთ, რომ საინტერესო შემოქმედებას წარადგენენ მოსწავლეები. თებერვლის ბოლოდანო აღნიშნეთ თქვენ ბატონ ალექსანდრე. ანუ თებერვლის ბოლოდან უნდა გამოაგზავნონ უკვე. თებერვლის ბოლოდან სწავლის პროცესის დასასრულამდე უნდა მოვიდეს ნაწარმოებები ჩვენამდე. მე ჩვენ 1-2 თვე გჭირდება, რომ ესენი დავახარისხოთ, კოდირება გაუკეთოთ, ისა მე მივიდეს ჟიური 1 თვეში და 2 თვეში ვერასოვრებს 500 და 600, ანუ განაწილებული იყო წელს ქალბატონი ირმა. ზღვაში საშრომია. მართლა ძალიან ბევრი შრომა. ძალიან მართლა ფიზიკებლობა. 6 თვე ჭირდება ჟიურის, რომ იმუშაოს და მე მოწოდებული და გამზადებული კიდე წასაკითხად იოლია წაიკითხა, მაგრამ მე გაოცებული ვარ ბატონი ალექსანდრეს. ეს ყველაფერი ჟიური ხომ 1-7-8 კაცი მაინც ზის, ყველას ცალცალკე 500-500 შეიძლება დაშიდეს, რომ ამოიღოს ეს ნამუშევრები, ცალცალკე ამოიღოს ფურცლებზე იმდენი. ახლა მზამზარეული მოწოდებული ღონისძიება არის კარგი საყურებელი, კრიტიკა იოლია, თუ რამე შეგვეშალა იოლია რაღაცა, მაგრამ ეს არის ნელ-ნელა 2 წლის არ ჯერ ფეხადგმის პროცესია ეს ფესტივალი და მე იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი ერთ-ერთი საამაყო ფურცელი იქნება ჩვენი იმერეთის ისტორიაში და მადლობა და საქართველოს ისტორიაში მინდა რომ ასე იყოს ნამდვილად. და ყველას აი ეს შანსი ჩვენი ბავშვობის პერიოდში არისო, რომ ასეთი კონკურსები არასოდეს მეპირადა და სვანეთში დაბადებული და გაზრდილვარ და არ მქონდა ამის საშუალება, რომ სადმე ჩემი ლექსი გამოჩენილიყო. ხო, ახლა ბავშვს მიუხედავად მისი ყავს პატრონი თუ არ ყავს, პატრონი ყავს ეს ფესტივალი. ამაზე დიდ პატრონს და ამაზე მეტ კომპეტენტურ პატრონს ეს თუ ვინმე ეწერინება წეროს, იკითხოს, ძალიან გამიხარდა რომ ნაკითხვითაობა არის, ახლა ხალხს გონია და მე ძალიან მენიშნა, როცა ბატონ მერავი გამოვიდა სიტყვით და თქვა რომ ბავშვებო, კომპიუტერი კარგია ყველაფერი, მაგრამ ხატიას და სოსოიას მზე წიგნიდან ამოდის. იცით, ეს ამ ეს მინიშნება ძალიან ბევრს ნიშნავს და მე დარწმუნებული ვარ, ბავშვი რომელიც ამ კონკურსში მონაწილეობს, ცუც არაფერს არ გააკეთებს, იმდენად ამაღლებული განწყობა იყო იმ დღეს და ასე იქნება ყოველთვის და კიდევ უკეთესები და რა ვიცი, მადლობის მეტი ნამდვილად არაფერი არ ეკუთვნის ამ საქმის დამწყებებს და დამგვირგვინებლებს.
Urmăsi madloba, ძალიან დიდი madloba, წარმატებები მინდა. Გისურვოთ და მე ვისურვებდი რომ რაჩელება ბევრი ახალგაზრდა მეტი მოზარდი ჩაერთოს აი ამ ფესტივალში და ქუთაისმა იაქტიუროს გაცილებით და უფრო მეტი იმედი გვაქვს რომ მომავალ წელს ქუთაისის ყველა სკოლა, იმერეთის ყველა სკოლა და ასევე ყველა ჩვენთვის გამორჩეული კი არ ვარჩევ მე თვა დამიფაროს პირიქით მიხარია რომ იმ ნიკოლოზ რაგვარის იყო გრამპრი რომ წაიღო ფუტკარაზე უნიჭიერესი ბავშვია როგორ დამენანება ასეთი ბავშვის დამენანება კი არა ალალი იყოს იმ ყველა ნიჭიერი ადამიანისთვის ყოველი წინგადადგმული ნაბიჯი და უსურვოთ ყველას წარმატებები რა თქმა უნდა ხარებული ვიქნები წარმატებები ნამდვილად ძალიან ძალიან ბევრი წარმატებები პატუნა განსაკუთრებით და კიდევ ერთხელ უმრავლესი მადლობა იმ ლამაზი და საოცრად თბილი ლექსისთვის და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის სახელობის სრულიად საქართველოს საბავშვო ლიტერატურული ფესტივალი სიკეთის ხე წარმატებები აი ამ ფესტივალს ორგანიზატორებთან მონაწილეობთან და ჟიურისთან ერთად მე მინდა დაგემშვიდობოთ და მომავალ შეხვედრამდე აუცილებლად მოგაცვით ინფორმაციას ამ ფესტივალის მიმდინარეობის შესახებ ნახვამდის